მე ვარ გიორგი მოლაშვილი, ლოკაციის მენეჯერი. ლოკაციის მენეჯერი ალბათ არის ადამიანი, რომელიც პირველ რიგში უნდა იყოს ინფორმირებული აბსოლუტურად ყველაფერზე, რაც ხდება გადასაღებ მოედანზე. შესაბამისად, უნდა იყოს გაცნობილი სცენარს, დაუშვათ, იქ ნებისმიერ დეპარტამენტს რა ჭირდება კონკრეტული ლოკაციის გადასაღებად, დაუშვათ, კაფერთან განათების თემების გავლა, დეკორატორებთან დეკორაციის და ასე შემდეგ. კონკრეტული შემოთავაზებით მიხედვით დაუშვათ, თუ რა ლოკაციებია საჭირო ამ თუ იმ ფილმის გადასაღებად. ბაზიდან დაუშვათ რაღაც მსგავსი ლოკაციების გადაგზავნა და შემდეგ სკაუტინგი, რაც ყველა პროექტზე აუცილებელია, იმიტომ რომ როგორც წესი სხვა ნაცნობი ლოკაციები არ გადგება ახალ პროექტებზე და ყოველთვის გიწევს სახლის ძიება. სკაუტინგი არის ესეთ პროცესი, როდესაც დაუშვათ რაღაც წეანდადება შემოდის კონკრეტული კომპანიიდან კონკრეტულ ლოკაციებზე. თუ გვაქვს რეფერენსი დაუშვათ ახლობებით ვიცით თუ რა უნდა გადავიღოთ ამ შემთხვევაში, როგორც მიახლოებულ ადგილებს და ინტერიერებს და ექსტერიერებს თავაზობ, რაც წარმოდგენილია, თუ არა და ნუ სცენარის მიხედვით და დაახლოებით ასე ზეპირსიტყვიერად დაახლოებით ხდებით, თუ რა შეიძლება გამოდგეს ამ თუ ლოკაციის გადასაღებად და საკმაოდ ბევრ ვარიანტებს დავაზობთ ამოსარჩევად. შემდეგ ირჩევენ და ის უკვე დამტკიცების და შეთანხმების კონკრეტული პროცესია. ლოკაციის დასამტკიცებლად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში აუცილებელია, რომ ვიზუალურად ემთხვეოდეს იმ დამკვეთის მოთხოვნას, რაც უკვე წარმოდგენილია ამ თუ იმ პროექტისთვის. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ლოჯისტიკური მხარე. რაც არ უნდა კარგი ლოკაცია იყოს, თუ იქამდე ვერ მიხვედი, მოკლედ აზრი არ აქვს ამ ლოკაციის შეთავაზებას. ლოჯისტიკას დიდი მნიშვნელობა აქვს, იქიდან გამომდინარე, რომ უნდა წინასწარ გათვალო, სად უნდა დაბაზირდე, დაუშვათ, სად უნდა განათავსო ტექნიკა, სად დაუშვათ უნდა იკვებოს ჯგუფმა, სად უნდა გამოიცვალო მსახიობმა და ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ლოკაციის შერჩევისას. თუ გაქვს საკმარისი მოსამზადებელი პერიოდი და კონკრეტულად იცი თუ ის გადაღებას აპირებ და არსებობს კონკრეტული გეგმა, მაშინ მარტივია მუშაობა. თუ არის იმპროვიზაცია და ხშირად იცვლება ესა თუ ის ლოკაცია სხვადასხვა მიზეზების გამო დაუშვათ, მაშინ გიწევს ცოტა ესეთ რეჟიმში მუშაობა, რაც რა თქმა უნდა გირთულებს საკითხს თვითონ ლოკაციის მეპატრონეებთან, სახელმწიფოსთან, ასე ვთქვათ, თარიღების ცვლილებამ რაღაცა შეიძლება ეს გარკვეული პრობლემები გამოიწვიოს. Location Stock-ი არის ერთადერთი საქართველოში კომპანია, ასე ვთქვათ, რომელიც 2010 წლიდან კონკრეტულად შეიქმნა ლოკაციების ბაზისთვის და დღემდე მუშაობს ეს საიტი. ცხოველებს, ასე ვთქვათ, აცნობს ჩვენ ქვეყანას და კონკრეტულად შეიძლება საიტიდან ამოღებული რაღაც კონკრეტული ლოკაცია არ იყოს იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც ზოგადი წარმოდგენა შეექმნას ადამიანს, უცხოელს, ვინც საქართველოში არ არის ნამყოფი, თუ რატომ უნდა ჩამოვიდეს აქ და მისი გაკეთება შეუძლია